თუ შენ ატარებ გულში დაუმუშავებელი ტკივილს, რომ იცოდე, ის ყოველთვის შენთან არის. ის არ რჩება სადღაც წარსულში, ჩუმად, არამედ ყველგან მოყვება და თავს იჩენს, სადაც არ უნდა წახვიდე. მისი წყალობით ხდება, რომ იბოდიშებ იმის გამო, რაშიც არ ხარ დამნაშავე. ან ირჩევ ისევ და ისევ იმ ადამიანებს, რომლებიც ვერ ახერხებენ შენი ნამდვილი სახის დანახვას. შესაძლოა შენ თავად უკუაგდებ ადამიანებს მანამდე იმის შიშით, რომ ტკივილი არ მოგაყენონ. რჩები დამანგრეველ ურთიერთობებში. ან აშენებ კედლებს როგორც საზღვარს, რომლებიც იმდენად მაღალია, რომ მათ ვერც სიყვარული ვერ გადააბიჯებს. შენი წარსული აისახება შენს გადაწყვეტილებებსა და შენ შიშებში. დაუმუშავებელი ტრავმა არ ბერდება. შენ იზრდები, მაგრამ ის კვლავ ცოცხალია, მტკივნეულია და მზადაა აგიზგიზდეს უმცირესი ტრიგერისგანაც. წარსულის ტკივილი იწვევს იმას, რომ დღევანდელ სიტუაციებზე ზედმეტი ინტენსივობით რეაგირებ. თუ არ განკურნავ წარსულს, მისი შედეგის გადაჭრა მუდამ მოგიწევს მომავალში. მაგრამ როდესაც ირჩევ განკურნებას, შენ იღებ გადაწყვეტილებას დაიცვა საკუთარი მომავალი. შენ ამსხვრევ ციკლს და აჩერებ ტკივილს, რათა ის აღარ გადაიცეს შენ შემდგომ თაობას.